საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზებით იმუნიზაციის კვირეული დაიწყო. კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში მოსახლეობასთან ვაქცინაციის მნიშვნელობასთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლების მიზნით შეხვედრები გაიმართება. გადაიხედება პაციენტთა ისტორიები და გამოტოვებული აცრების შემთხვევაში პაციენტები აიცრებიან. კვირის ბოლოს ჩატარდება კონფერენცია. საქართველოს იმუნიზაციის კვირეულს 2005 წლიდან აღნიშნავს. Კვირის განმავლობაში ცენტრი გარკვეულ აქტივობებს გეგმავს. ეს გახლავთ პირველ რიგში სკოლამდელი ასაკის ბავშვების მშობლებთან და პედაგოგებთან ინტენსიური შეხვედრები, ვაქცინაციის მნიშვნელობის შესახებ ინფორმაციის გადაცემა, დამხმარე ზედამხედველობის ფარგლებში მონიტორინგს ჩავატარებთ როგორც ბათუმის მსხვილ იმუნიზაციის მიმწოდებელ სამედიცინო დაწესებულებებში, ასევე მაღალმთიანი აჭარის პირველადი ჯანდაცვის ცენტრების თონეზე, სადაც ინდივიდუალურად მუხდება თითოეული ბავშვის დანაკლისი დოზების დაგეგმარება.